გასული ერთი კვირის მონაცემების მიხედვით საქართველოს მასშტაბით დისტანციურ სწავლებაზე გადასული სკოლებისა და ცალკეული კლასების რიცხვი შემცირდა. Დღეის მონაცემებით დისტანციურ სწავლებაზე იმყოფება 169 სკოლა და ცალკეული 438 კლასი. Სწავლის საკლასო სივრცეში განახლებიდან დღემდე საქართველოს მასშტაბით დისტანციურ სწავლებაზე იმყოფება რისკის ჯგუფის 116 მასწავლებელი. Ამ ეტაპისთვის აცრილია მასწავლებელთა და სკოლის ადმინისტრაციის წარმომადგენელთა 70%-ზე მეტი. Მასწავლებლები, რომლებიც რისკ ჯგუფში იყვნენ და გაკვეთილებს დისტანციურ ფორმატით ატარებდნენ, დაუბრუნდნენ საკლასო ოთახებს და გაკვეთილების ორგანიზება დაიწყეს უკვე სკოლის სივრცეში. Ასევე შემცირდა იმ სკოლების რაოდენობა, რომლებიც დისტანციურ სწავლებაზე იყვნენ გადასული. Მიმდინარეობს, ასე ვთქვათ, მონიტორინგი, აქტიური მონიტორინგი განათლების სამინისტროს მხრიდან იმისთვის, რომ დაცული იყოს ყველა ის რეგულაცია, რომელიც ჯანდაცვის სამინისტროს მიერ არის გაცემული.